მოგესალმებით, მე ვარ დავით ვოლკოვი და უპასუხებ თქვენ კითხვებს და კომენტარებს. ლიკა ბაბულაშვილი გვეკითხება, რა ასაკში გადაწყვეტა, რომ ფეხბურთელობა უნდოდა და რამ გამოიწვია მისი ინტერესი ამ სპორტისადმი. ამ სპორტისადმი მამაჩემი ფეხბურთელი იყო და ყველაზე დიდი როლი ითამაშა მამაჩემმა, რომ ეთამაშა ფეხბურთი და მაქედან დაიწყო ჩემი ფეხბურთის თამაში. რაფაელ დილავერიძე. აქვს თუ არა ბათუმის დინამოსთან შემოთავაზება, რომ იყოს შემოთავაზება, თუ წავა ბათუმის დინამოში. ჯერჯერობით მე მაქვს კონტრაქტი ჩემს კლუბთან, არ ვიცი არაფერი, სანამ კონტრაქტი არ დამთავრდება, იქნები ზირაში და მის შემდეგ გადავწყდება, სად გავაგრძელებ ჩემს კარიერას. ხალხს რომ ზემოდან უყურებს, კაი გრძნობა. არა, თლაც ზემოდან ყურება არ მომწონს, მაგრამ ახტომის დროს კარგი. მირანდა ხუჯაძე, ჩემი ქმარი გადაერია ეს რომ გამოიყვანე სტადიონზე. მერე კი გადაწყდა. მადლობა ძალიან დიდი თქვენ ქმარს, რომ ჩემი იმედი აქვს. დათო შავაძე. კი, მარა აქამდე სად იყავ? საგურამოში. და კიდე დაეში მშობლიურ მიწაზე, თუ ისევ ჰაერში ხარ იმ ნახტომის შემდეგ. არა, დავეში მალე. იმასთან უზბეკეთთან დავეში. მეგობრებო, კარგი გათამაშება გვაქვს თქვენთვის, ჩვენი ციფრი მღარდამჭერ i+-ისგან. ვათამაშებთ უკაბელო ყურსასმენებს და უკაბელო დინამიკებს და გვაქვს ძალიან მარტივი წესები, რომლის მიხედვითაც შეგიძლიათ მოიგოთ აქიან რო 1-1. რა უნდა გააკეთოთ გამარჯვებისთვის? უნდა ქონდეთ აუცილებლად გამოწერილი ჯეოთიმის YouTube არხი, უნდა ქონდეთ მოწონებული i+-ის Facebook გვერდი, რომელიც აღწერაშია. და უნდა დააკომენტაროთ ამ ვიდეოზე ნებისმიერ რამ, რითაც შესაძლოა თქვენ გახდეთ შემდეგ ან უკაბელო ყურსასმენების, ან უკაბელო დინამიკების გამარჯვებული. ეს არის სულ და გისურვებთ წარმატებებს ამ გათამაშებაში. ველოდებით კომენტარებს. შაკო ტოგონიძე, რომელ წელს დაიწყო შენი პროფესიონალური კარიერა? რომელ გუნდში, რომელ გუნდის გაუტანე პირველი გოლი თუ გახსოვს? ჩემი კარიერა როგორ გულისხმება? პროფესიონალური თუ პროფესიონალური გაგრაში? პირველი ლიგაში შედგა ჩემი დებიუტი 2012-ში. 2012-ში შედგა და იმ სეზონში გავიტანე 10 გოლი გაგრაში შემადგენლობაში პირველი ლიგაში. ქრისტინა დეკანაძე, შანსი რომ ქონდეთ თქვენს, რომელ ვეტერან ფეხბურთელს დაამატებით საქართველოს ნაკრებში? ძალიან ბევრია დასამატებელი, მაგრამ კარგი იქნება თუ ახალი თაობის ფეხბურთელები წამოვიდნენ, ისეთები რომ ადვილად შეცვალონ ის ფეხბურთელები, რომელიც იყვნენ ადრე. იკო ბოწვაძე, რა არის შენი წარმატების საიდუმლო, თუ გაქვს რაიმე სათქმელი ახალგაზრდებისთვის? წარმატების საიდუმლო სპორტში მარტივია შრომა, პროფესიონალიზმი და ზამთრელი ცხოვრების წესი, მეტი არაფერი. დანარჩენი ყველაფერი მოგეხმარება თვითონ, თუ ყველაფერს გააკეთებ კარგად. ნიკა ბერიკაშვილი, რამდენი ხანი შეგიძლია ჰაერში გაჩერება? 1-3 წამი გავკაჩა. გიორგი დავითაძე, რას ფიქრობ, შენ საუკეთესო ფორმაში ყავი, როცა გამომიძახეს ნაკრებში? თუ თვლი რომ ბევრად ადრე იმსახურები გამომიძახეს? ამ მომენტში მე როცა გამომიძახეს ნაკრებში, თვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი მომენტი იყო ჩემს კარიერაში. ანი ციკოლია, ვის თვლი საქართველოს ნაკრების ლიდერად? ლიდერი სტადიონზე ბევრი ყავს, არაერთია და პირველ რიგში გამოვარჩევდი, რა თქმა უნდა, ჯაბა კანკავას. გიორგი ანანიძე, ბავშვობაში მაღალი იყავი? არც ახლა ვარ სათავშობის ძალიან მაღალი, საშუალო სიმაღლე მქონდა სულ. ირაკლი ინასარიძე, რა გირჩევნია, ავტოგოლი გაიტანო თუ წითელი ბარათი მიიღო? ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ არც ერთი არ მინდა. სანდრო წერეთელი, საუკეთესო მარტში კი რაც კი საუკეთესო მატჩი რაც კი კარიერაში მანძილზე უთამაშია? რთულია ეგრე გამოვარჩიო რომელიმე თამაში, რომელი იყო ყველაზე კარგი, მაგრამ რა თქმა უნდა ემოციები დაკრთული უზბეკეთის წინააღმდეგ თამაში, როცა სადებიუტო გოლი გავიტანე ნაკრებში. შაკო გელაძე, რონალდო თუ მესი და რატომ?
Messi, იმიტომ რომ არ ვიცი, მესი მგონია რომ რაღაც შეუფასებელი ადამიანია ფეხბურთის მხრივ ძალიან დიდია. მე რონალდო ძალიან მაგარია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შენი საყვარელი კლუბი არ ყავს, არადუ სამკოლია ის საყვარელი კლუბი და არც საყვარელი ფეხბურთელი. კვარას როგორ შეაფასე? ძალიან მაგარი ბიჭია, ძალიან მაგარი ფეხბურთელია და უსურებ, რომ ძალიან დიდ გუნდში წავიდეს მალე. მეგობრო, შეგახსენებთ, რომ ამოიდეოს და ზოგადად GeoTeam-ის სპონსორია ტურისტული კომპანია Voyager-ი და ჩვენგან ძალიან დიდი სიყვარული და ძალიან დიდი მადლობა მათ გვერდში დგომისთვის და მხარდაჭერისთვის. ეთო დვალიშვილი. ამან გაასროს Elon Musk-ს თვარეზე. არა, ვერ გავასწარე. ცოტა ახლოს მივედი, მაგრამ თვრათ ვერ გავასწარე. კოსო ქვარაია, არ გავარტყი რონალდოს ვოლკოვი. შენ გენაცვალე მე. ქვარაია. ნანა გურეშიძე. მისი პირველი საფეხბურთო ემოცია გაიხსენეს. რით დაიწყო საფეხბურთით დაინტერესება? ანუ ამ კითხვაზე როგორ დავწერ პასუხი? პირველად ფეხბურთი ნახე მამაჩემის თამაში. აი მომენტში, რა თქმა უნდა, მამაჩემი მეკარე იყო და ძალიან მინდოდა მეკარე ყოფილიყო იმის, მაგრამ არ დამაყენა. კარგი იქნა, მადლობა მამა მაგისტრის. კიდევ კაი მეკარე არა ვარ. მამაჩემის თამაშს მე მქონდა ძალიან დიდი ინტერესი პირველად რომ ნახე ლოკომოტივის სტადიონზე მახსოვს. ვიყავი ძალიან პატარა და დიდი ემოციით დატვირთული წამოვიდი თამაშთან. ნოდიკო კაცია. მაღლა ცივა? ცივა არა, უბერავს ცოტა ქარი. ოთარბულია. მგელი მოერევა თუ ლომი? რა თქმა უნდა. მგელი. ილია თათარაშვილი. როგორ შეგრძნება იყო ნაკრებში პირველი გოლის გატანისას? ეს არის ყველაზე რაღაცნაირი რთული ემოცია ჩემთვის. ძალიან დიდი ემოცია იყო და ძალიან არ ვიცი, სიტყვა ცოტა შეუძლებელია მაგის თქვა. რო შევიგზენი, რო დავინახე, რო გოლი გავიდა, უბრალოდ დაუჯერებელი ემოცია ვიგზენი და ემოციის ზღვა ვიგზენი უცებ. ანუ გამოხატე ისეთი ემოცია? არ გამომიხატავს ემოცია. ერთი სურათია. გოლი რო გავიტანე, იქ რო ჩავიხუტე ბიჭებს და მომილოცე, სურათია ეს უნდა ჩავყავი, მაიკას ჩავყარი სახე. აი მაგ დროს ვიგრძენი, ყველაზე დიდი ემოცია, უცოდ ჩერთავთან მარტო დავჭი და მივხვდი თუ ამ ხელად შევეხე ჩემ ოცნებას იმ მომენტში. აი მაგ დროს იყო ყველაზე დიდი ემოცია, როცა მაიკა მქონდა. მაიკაში მქონდა ესე თავჭა ყოფილი, არის ეგე სურათი. ზურავ მოლაშხია. ნაკრებში ვისთან ხარ ყველაზე ახლოს? ერთი კაცი თქვენ ვისთან ხარ რუმეიტში? ჩაბრასთან ვიყავი ახლა ნაკრებში და აი ურთიერთო მაქვს ყველასთან ხა ძველად ვისთანაც ვიყავი გუნდში. ჩაბრა იყო იქ, ლაზარე იყო, ამუჩაშვილი იყო საბურთალოდან. ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს მათთან. დეკა აფციაური, ფეხბურთის გარდა რომელ სპორტს გამოარჩენს? დიდად არც ერთი სპორტი არ მიყვარს ფეხბურთის გარდა, მაგრამ მიყვარს ფრენბურთის თამაში. ბავშვობაში ვთამაშობდი ხოლმე ფრენბურთს სკოლაში, სკოლის ჩემპიონატებში და ძალიან მიზდავდა ფრენბურთის თამაში. ალეკო ცინცაძე. სანიოლმა შვედეთთან მატჩის მერე რა უთხრა? არაფერი, უბრალოდ მადლობა გადამიხადა და მითხრა რომ ბედნიერი იყო ჩემი ასეთი დებიუტით. შონია. ფეხბურთელი რომ არ ყოფილიყავი, სხვა რა პროფესიის იქნებოდი? არ ვიცი, მაგაზე არასდროს მიფიქრია, არც ბავშვობაში არ მიფიქრია მაგაზე, იმიტომ რომ ბავშვობიდან ფეხბურთზე ფიქრობდი და ბავშვობიდან ფეხბურთს ვიყავი დაინტერესებული. გიორგი დურგლიშვილი. ნერვიულობდი თუ არა ნაკრების მაისურით პირველი მატჩის წინ? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, როდესაც შენი გულშემატკივრის ქვეშ თამაშობ, შენი ეროვნული ნაკრების გუნდის მაისურით თამაშობ. ეგ თავისთავად იყო, ნერვიულობდი კარგად, საკმაოდ ნერვიულობდი თამაშიც. საიდან ჩამოიყვანეს დ ვოლკოვი? არსაიდან არ ჩამოსულა, საქართველოდან ვარ და ჩემი გვარი ვერ კითხავს აჩენს. ანუ ქართველი ვარ, პაპა ჩემი იყო უკრაინიდან რუსული გვარით,
და იქიდან მოუხვდი papa ჩემი მოხვდა საქართველოში და მე კლიენტ საქართველოში დავიბადე და გავიზარდე და აქ ვარ სულ. ირაკლი ინასარიძე. რა გირჩენია ბოლო წუთზე პენალტი გაიტანო თუ პირველ წუთზე შორიდან ულამაზესი? თუ გადამწყვეტია ბოლო წუთზე პენალი, რა თქმა უნდა. გადამწყვეტი გოლის გატანა ყველაზე სასიამოვნო. გია გუღუნიშვილი, საინტერესოა რამდენ მეტრზე ახტა. არ ვიცი, ეგ მეც მაინტერესებს, სიამოვნებით გავიგებდი. რა სიმაღლეზე ავხტი იმ მომენტში? ალექსანდრ კობახიძე, როდის მივხვდი რომ ფრენა შეგეძლო? ბავშვობიდან მქონდა გამორჩეული ნახტომი, იმიტომ რომ ბავშვობიდან ვარჯიშობდი, მამაჩემ ყოველთვის მოვარჯიშებდა მაგ ნახტომზე მოვარჯიშებდა და მქონდა ეს ასეთი შემთხვევა. გაგრძელებს თამაშობდი მას ჭაბუკთალი გაიყო, პატარა ვიყავი და ნეკარის წინ დავარდა ბურთი, ნეკარის გამოვიდა გამოსვლაზე ხელით მას დაეჭირა და მეც წავედი ბურთისკენ. ნეკარი ხელით ახტა, მე თავით ახტი და გოლი გაუტანე და ნეკარი ცოტა გაოცებული იყო, რანაირად შეძელი მაგ მომენტში თავი გოლის გატანა. ან მაგ მომენტში მივხვდი რომ რაღაც ცოტა განსხვავებულს ვაკეთებ. ანი მიქავა, როდის ჩამოვა ქვემოთ? არა, ქვემოთ ვარ, მე ზევით ცოტა ხანი შეერდები ხომ ერთი ორი წამით. საქმეს გავაკეთე, ჩამოვდე. ზუკა ხახიშვილი. ფრენა სად ისწავლა? საგურავოს ჩემ სახლში, ის ჩამოკიდული მქონდა ხოლმე ბურთი ბავშვობიდან, ერთი 7 წლის ვიყავი ალბათ, 7 წლიდან ჩაომიკიდა მამაჩემ ბურთი, ტენისის ბურთები როა. და მაგაზე ვარჩევდი ყოველ დღე. ბავშვის ვაბარებდი ხოლმე, მაგ გაკვეთილებს ვაბარებდი ბავშვები, მე ვაბარებდი ხოლმე, მაგას დილით მეტყოდა ხოლმე რომ ნუ ახლა რაღაც სიმაღლეზე ამიწევდა ხოლმე, ყოველ დღე მიწევდა მაღლა და და ჩაემბარებინა ბოლოს ვარჯიშიდან რომ მოდიოდა მამაჩემი და ჩაემბარებინა თავი და მიმეტა. აი მანდ ვისწავლე ჩემს ზალაში, სახლის ზალაში ვისწავლე ფრენა. ბოლქვაძე ენრი, რომელ კლუბიდან გაგიხარდებოდა ყველაზე მეტად მიწვევა? დღეს ლივერპულიდან. ლივერპულში ვითამაშე კლუბთან და ძალიან მომწონს ატლეტიკო. სიმეონესთან ვითამაშებდი, რაღაცნაირი სტილი მომწონს ძალიან მაგის. რაღაცნაირი უხეში სტილი აქვს და დაცვითი და ყველა დარბის, ყველა გიჟივით არის, უსულ ყველას განგაში აქვს ჩართული. ვითამაშებდი მაგში დიდი სიამოვნებით. ხუჩა გორგაძე, ბრავო, მაგრად დაიხარჯე, ბევრისგან განსხვავებით, ისე ამხელა ნახტომა გამიკვირდა უფრო საკვირველია ამ იმაღლიდან ასე საკაიფოდ როგორ დაეცი და სწრაფად ადგილიდან როგორ გაიქეცი. სხვათა შორის ძალიან კარგი შეფასებაა ჩემი აზრით და მაგ მომენტში ახტომა იმდენად რთული არ იყო მაქსიმაღლეზე, რაც მაგ მომენტში დახტომა და პირდაპირ სისწრაფის აკრეფა იყო ყველაზე რთული და სხვათა შორის კარგი შეფასებაა მომწონს, კარგად გიფიქრია, რთული იყო ძალიან მაქსიმალიდან დაშვება და მომენტშივე სისრაფის აკრება. გიორგი შარაშიძე, ყველაფერი დაიწერა და რა გკითხო? ბრაშობი რა ვახარ ბრატ? ნორმალურად ვარ. ჩამოვიდი ახლა ინტერვიუს ვაკეთებ საბუნიასთან ერთად. სიო. სუესი ხოტო? არა, მიგავშევიდე და. დავაი თავიდან გადავიდი. დღესთვის სულ ეს იყო, უფრო მეტი საინტერესო ვიდეოსათვის გამოიწერეთ ჯეოთემის YouTube არხი.